მოგესალმებით. Პირველ რიგში მინდა გაგაცნოთ საფრანგეთის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელმაც უარი უთხრა საქართველოს ხელისუფლებას დავით კეზერაშვილის ექსტრადირებაზე და საფრანგეთის სასამართლომ ეს დაასაბუთა იმით, რომ სრულებით აშკარა და ნათელია საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკური მოტივაცია და პოლიტიკური სურვილები დავით კეზერაშვილთან დაკავშირებით. Საფრანგეთის სასამართლომ დაადგინა ის, რასაც ჩვენ აქამდე ვამბობდით და სწორედ ეს არის განსხვავება დამოუკიდებელ თავისუფალ სასამართლოს შორის და ისეთი ტიპის მოსამართლეს შორის, რომელიც დღეს მთლიანად ფეხქვეშ გაუწვა საქართველოს მთავრობას და სრულიად უკანონო განაჩენი გამოიტანა ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით ვიტყვით, რომ რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით და იმასაც შეგახსენებთ, რომ 20-მდე ადამიანს წინა ხელისუფლების ში მოღვაწე ადამიანს ევროკავშირის ქვეყნებში უკვე აქვს პოლიტიკური თავშესაფარი, რას ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ ევროკავშირის სასამართლოები ნათლად მიუთითებენ საქართველოს მთავრობას, რომ საქართველოში ადგილი აქვს შერჩევით სამართალს, შერჩევით მართლმსაჯულებას და პოლიტიკური მოტივაციით განპირობებულ მართლმსაჯულებას. Რაც შეეხება ვანო მერაბიშვილის საქმეს, ამასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ზუსტად ისე, როგორც პოლიტიკურ პატიმრობაში მყოფი იულია ტიმოშენკოს განთავისუფლება მოხდა პოლიტიკური პროცესის შედეგად, მნიშვნელობა არ აქვს, რამდენ წელს მიუსჯიან ვანო მერაბიშვილს, მისი განთავისუფლებაც მოხდება ბევრად ადრე, ვიდრე მას მისჯილი აქვს და ეს მოხდება პოლიტიკური პროცესის კვალდაკვალ, ისევე როგორც ეს მოხდა უკრაინაში, იმიტომ რომ საქართველოს მთავრობა თავიდან ბოლომდე ბაძავს იანუკოვიჩის მთავრობას, ისიც ზუსტად ასევე წინა მთავრობის წევრების წინააღმდეგ პოლიტიკური შურისძიებით არის დაკავებული, ისიც ზუსტად ასევე არის შერჩევითი მართლმსაჯულებით დაკავებული და ისიც ზუსტად ასე არის სრულიად უპასუხისმგებლო და უნიათო ხალხის პრობლემების გადაწყვეტაში. ასე რომ პოლიტიკური სამართლის ნიმუში ჩვენ ვიხილეთ თბილისში, ნამდვილი სამართლის ნიმუში ჩვენ ვიხილეთ საფრანგეთში და თბილისში კიდევ ვიხილეთ სამარცხვინო აქცია სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე, როცა ზუსტად ისე როგორც უკრაინაში, აქაც ღარიბაშვილის ტიტუშკები მოიყვანეს იმისათვის, რომ ვანო მერაბიშვილი საგულშემატკივრად მისულ ხალხზე განეხორციელებინა თავდასხმა. ასე რომ არ უსურვებს საქართველოს მთავრობას იმის კეთება, სადაც ის ახლა აკეთებს, იმიტომ რომ ამის კეთება არის ძალიან სახიფათო და ძალიან დამღუპველი ნებისმიერი მთავრობისთვის.